ძალიან დიდი დანაკლისი განიცადეთ. Ჩვენ მოვედით რომ სამძიმარი გამოუცხადოთ ოჯახს და თანაძმობა. Საუბედუროთ მეტი აღარ შეგვიძლია. Მინდა გავაკეთო განცხადება რომ ამ კაცმა თავის სამშობლოს შესწირა თავი. Საერთაშორისო თანამეგობრობის ჯარებთან ერთად ის იცავდა არა მარტო საკუთარ სამშობლოს, არამედ იცავდა უცხო ქვეყნის უსაფრთხოებასაც. Და ამით ძალიან დიდ იმიჯს უქმნიდა ჩვენს სამშობლოს. Რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დანაკლისია ეს მთელი საქართველოსათვის და მე არა ოჯახთან ერთად მთელ საქართველოს ეცხადებ სამძიმარს. Უნდა მოვახერხოთ, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო გახდეს ჩვენი ჯარისკაცების სამსახური, შიგნით თუ გარეთ. Თვითონ პროცესი ის, რომ ქართველი ჯარისკაცი ავღანისტანში იღუპება, რა თქმა უნდა ბადებს კითხვებს, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა განუმარტო საზოგადოებას, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს და ჩვენი ჯარების მონაწილეობა მსოფლიოს უსაფრთხოების სისტემაში, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ქვეყნისთვის საამაყოა და ჩვენ მომავალშიც ამაზე არათუ ასე ვერ ვიტყვით, უნდა გავაძლიეროთ და გავამაგროთ ჩვენი როლი ამ პროცესებში. Არამედ თუ საერთაშორისო იმის უქმნის ეს ჩვენს ქვეყანას, მაგრამ უნდა შევეცადოთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ სვერპლი რაც შეიძლება იყოს ნაკლები. ნამდვილად ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ყველა ამერიკელის გული ამჟამად ამ ოჯახთან ერთად არის, ამ საშინელი ტრაგედიის და დიდი დანაკარგის გამო. ეს ნამდვილად რომ საშინელი დანაკარგია განსაკუთრებით წლის ამ პერიოდში ქვეყნისთვის და ჩვენ წუხვართ ამის გამო. Da, ქართველი, ამერიკელი, მსოფლიოს სხვა ქვეყნების წარმომადგენლებმა, ჯარისკაცებმა და სამხედროებმა გაწირეს თავი იმისათვის, რომ მსოფლიოს მნიშვნელოვანი მიზეზი ყოფილიყო მიღწეული. Ის რაც არის მშვიდობა და თავისუფლება. ამ ოჯახისთვის დღეს ნამდვილად რთული იქნება ამ მიზეზის გაგება. მაგრამ დროთა განმავლობაში ისინი უფრო გაიაზრებენ ამ დიდ მიზანს, რომლის გამოც მათი ოჯახის წევრი დაეცა და ასევე იმას, რომ ამ თავგაწირვას ფუჭად არ ჩაუვლია. Ugrumes tsukharbas gamukhatavta am ojakhisa da kartveli khalkisa. Georgi Kikadzis gardatsvaleba aris zalyan didi tragedia aro kholod ojakhistvis, teli sakartvelostvis, teli samkhedro sheyaragebuli zalebistvis. Is igo vashkatsi bechi meore jer tsavida misiashi. Me vitqodi rom chven qvelani qvela chveni dagarguli jariskatsis khsovnas უნდა ვატარებდეთ გულით, იმიტომ რომ ისინი არამხოლოდ გლობალურ და მსოფლიო უსაფრთხოებას, პირველ რიგში საქართველოს უსაფრთხოებას იცავენ ავღანეთში. ეს ტრაგედია, რომელმაც კიდევ ერთხელ უნდა ყველა დაგვაფიქროს იმაზე, თუ რამხელა პასუხისგებლობა გვაქვს ამ მისიაში აღებული, რამდენად საჭიროა წინდახედულება, სიფხიზლე და დისციპლინა. ხედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჩვენი სამხედრო შეარღებული ძალების კონტინგენტი, ვინც მსახურობს ავღანეთში, ყველა უსაფრთხოების ზომას მიიღებენ, რომ ესეთი ტრაგედია მომავალში აღარ მოხდეს. დღეს ჩვენ ვეთხოვებით ჩვენს დაღუპულ მეომარს, ყველა იმ ადამიანის, ვისაც ქართული სახელმწიფოებრიობის ბედი რამენაერად აწუხებს, რამენაერად გულთან მიაქვს, დღეს მისი ადგილი აქ არის და ბუნებრივია ჩვენ საქავართ. მე მქონდა პატივი, რომ დავსწრებოდი იქ ავღანეთში დაღუპული ვაჟკაცის გადასვენებას და მენახა არამხოლოდ ქართული ბატალიონების ჯარისკაცები, არამედ ამერიკელი, ინგლისელი სამხედროები რა პატივით აცილებდნენ მას. იქ დგანან ჩვენი გმირები, ეს არის უმძიმესი სამსახური, მაგრამ უმთავრესი ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის, რასაც ახალგაზრდა სიცოცხლე შეეწირა. მინდა მივუსამძიმრო მთელს ქვეყანას ჩვენი გმირი ვაჟკაცის გარდაცვალება. იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ერთ-ერთი უკანასკნელი მსხვერპლი. ეს არის ის მსხვერპლი, რასაც საქართველო გაიღებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. და მინდა ვუსურვო ყველა ქართველი ჯარისკაცის დედას, რომელიც ავღანეთში მსახურობს, რომ ისინი მშვიდობიანად დაბრუნდნენ უკან. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ საქართველოს
Şeera Republicale pe Afganeci unde ai gândit armat genul în proporție bista şesa bămisat Ramsfer Republica greba ceuzliab pătara cuvânas mizerit schovan cuvânas țuieni contingent Israel de nebarun de agemate budeș tidi Britaneti Sabrangeti sada Germanis Şeera Republicale Israel de nebas. Să-ți...